მოგესალმებით, ობიექტივის ეთერშია კვირის დღის სტუდია, რომელსაც უძღვები ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია. ჩვენს ერთგულ რადიომსმენელებს და ტელემაყურებლებს შეგახსენებთ სტუდიის ტელეფონის ნომერს 2-388-5 Skype ობიექტივი 2. ამ წუთიდან შეგვიძლია მივიღოთ მაყურებლები და რადიომსმენელები პირდაპირ ეთერში, ჩართულია სატელეფონო ხაზი. გადაცემის პირველ ბლოკში, პრინციპში ორივე ნაწილში, ჩვენი სტუმრები იქნებიან ქართული დასის ლიდერი ჯონდი ბაღათურია და ქართული დასის პროპორციული სიის მეორე ნომერი დავით ოსეფაშვილი. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ მოგზანებისთვის. ბატონო ჯონდი, დავით გარეჯის საკითხზე მინდა კითხოთ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, იქიდან გამომდინარე, რომ ნახეთ ძალიან საინტერესო გამოძიება, რომელიც დაიწყო საქართველოს მთავარმა პროკურატურამ. როგორ აფასებთ იმ ყველაფერს, რომელიც დავით გარეჯის ირგვლივ განვითარდა, განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში? დავით გარეჯი ეჭვი იმის შესახებ ქართულ საზოგადოებაში და პოლიტიკურ სპექტრში, რომ დავით გარეჯი ვიღაცამ გაყიდა და ეს ვიღაცა იყო მაშინდელი ხელისუფლება, გაჩნდა 2011 წელს. 2011 წელს არც მეტი არც ნაკლები საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ, ქალბატონმა კალანდაძემ, პარლამენტის ერთ-ერთმა წევრმა ვერ ვიხსენებ რომ და პრეზიდენტმა დაახლოებით 1-2 დღიან შვალეთში სამემ გააკეთეს ძალიან საჭირო განცხადებები. იმასთან დაკავშირებით, რომ დავით გარეჯის ის ტერიტორია, რომელზეც მაშინ 2011 წელს პირველად საქართველოს ისტორიაში უკანონოდ გადმოინაცვლა აზერბაიჯანელმა მესაზღვრეებმა, თითქოს ეკუთვნოდა საბჭოთა კავშირის დროსაც კი აზერბაიჯანს. ეს იყო ძალიან საეჭვო ინფორმაცია. და უკვე იკვეთებოდა ღალატის ნიშნები ამ განცხადებებში. დიახ, პირდაპირი ღალატის სუნი დადგა და მე მაშინ პარლამენტის ტრიბუნიდან გამოთქვი ეჭვი, რომ ეს არის ღალატი და აქ ნავთობშიდან აღებულ და გაში აღებულ ფულზე თუ ოქროზე იცვლებოდა ქვეყნის ტერიტორია და ქვეყნის არამარტო რაღაც ეს არ არის, უბრალოდ ჯერ მიწის ნაგლეჯი იმისთვის რომ არის იჩვენთვის სამშობლოა და აქ არ არის მარტო ფიზიკურ სამშობლოზე და გეოგრაფიულ სამშობლოზე ლაპარაკი, აქ არის სულიერ სამშობლოზე ხო ლაპარაკი და მე გამოვაცხადე მოღალატ თქვი რომ ეს არის ღალატი და დავსი პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი. აქვე გამოვაცხადეთ მსვლელობა დავით გარეჯისკენ ქართული დასის ორგანიზებით რამდენიმე ათასი კაცი. ავედით დავით გარეჯში დროშებით, ნუ პარტიის დროშებით წამოიღო ახალ ქართული დასი კი ისით ხო რა პარტიაც არის რა. ეკლესიის წიაღში 800 კაცი იყო დამფუძნებელ ყრილობაში და აქედან 700 კაცი ეკლესიის წევრი იყო და ბატონო ჯონდი, აი პატრიოტული ეროვნული ძალები წლებია ამ პრობლემაზე საუბრობენ, პატრიოტთა ალიანსის განცხადებებით გვახსოვს გუნებრივია ქართული დასის განცხადებებით ამ თემაზე, მაგრამ ხელისუფლება ყოველთვის დუმდა. აი ახლა, როდესაც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ძალიან გამწვავებულია მდგომარეობა, ახლა როდესაც ვთქვათ საქართველოში საპარლამენტო არჩევნები ახლოვდება, ხომ არ გიჩენთ ეჭვს, რომ პროკურატურამ და მთავრობამ რაღაც თავისი საკუთარი მიზნებით დაიწყო ეს გამოძიება და არა ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე? ისიც რა, მოდი დავიწყოთ ყველაზე ცუდიდან. დაუშვათ, რომ პროკურატურამ დაიწყო ზევიდან, ესე იგი პოლიტიკური ქუდიდან წამოვიდა მწვანე და დაიწყო არჩევნებთან დაკავშირებით. თქვენ წინააღმდეგი ხართ საარჩევნო, შემდეგი არჩევნებისთვის ილორის ტაზაერო დაევრნოთ მაგალითად? ხო რა ხართ წინააღმდეგი? ამიტომ მე ას პროტესტი მაინც არ მიჩნდება, თუნდაც ეს იყოს ყველაზე ცუდი შემთხვევა და იყოს არჩევნებთან დაკავშირებით. ისე წელიწადში ორჯერ რომ დავნიშნოთ არჩევნები არ იქნება ცუდი? მაშინ ხო და იქნებს ძალიან სწრაფად აღდგეს ტერიტორიული ქლიანობა. ეხლა მე მინდა აგიხსნათ ამ დოკუმენტის მნიშვნელობა. რეალურად აქ დაიდო დოკუმენტი, სადაც საქართველო კი არა, აზერბაიჯანი აღიარებს და ხელს აწერს დოკუმენტს, რომლის მიხედვითაც დავით გარეჯი არის საქართველოს ტერიტორიების საზღვრებში. მე გულისხმობთ შევარდნაძისა და ალიევის პერიოდში. არა, არა, 38 წელს შეთანხმებას. 38 წელს დადებულ შეთანხმებას გულისხმობ. 38 წელს შევარდნაძე დაბადებული იყო, მაგრამ ხელისუფლებაში არ იყო. მაშინ ჯერ კიდევ ჰქონდათ ამაზე ხელშეკრულებაზე ხელი მოწერილი აზერბაიჯანის მაშინდელ ხელმძღვანელობას. 1995 წელს, როდესაც დადგა საკითხი საზღვრის დადგენის, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და ეგრეთ წოდებული დელიმიტაცია, დემარკაციის საკითხი, მაშინ აზერბაიჯანმა და საქართველომ კიდევ დადეს ერთი ხელშეკრულება, რომელიც ასწავლის, რომ
დაეხნობოდნენ დემარკაციის დროს აი ამ 38 წლის დოკუმენტს, რომელიც რატომღაც 95 წლის მერე დაიკარგა და აორთქა. და ახლა აღმოუჩინეს ერთ-ერთ ამ კომისიის წევს ოთახში და იყენებდნენ კუსტარულად დამზადებულ რუკას, სადაც სულ ცოტა ის მონაკვეთი, სადაც უდაბნოს მონასტერი და ჩიჩხიტურა გადიოდა საზღვარს აქეთ. კი, ხათაშორის აზერბაიჯანის საზღვარს. წლების განმავლობაში ობიექტივის ეთერში გადიოდა სპეციალური ვიდეო რგოლი, რომელიც სწორედ ამ კონკრეტული რუკების მიხედვით იყო მომზადებული, მაგრამ ეს მაშინ არ ესმოდა ხელისუფლებს. აქვე ძალიან მნიშვნელოვანია, ბატონო ჯონდი, რომ ახლა აზერბაიჯანი კონფლიქტშია ჩართული სომხეთთან, წვავია მათი შიდა საქმეები და მეზობელ სომხეთთან დაკავშირებული პრობლემაც, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ თითქოს ვლადიმერ პუტინთან შეხვედრისას გარკვეული შეთანხმება მოხდა ცეცხლშეწყვეტის შესახებ, ეს მაინც არ შევიდა ძალაში. დღეს ისევ დაპირისპირებაა და ორივე მხარე ერთმანეთს ადანაშაულებს ცეცხლშეწყვეტის პირობის დარღვევაში. მინდა გკითხოთ ის, რომ თქვენი აზრით, რამდენად დიდი სიფრთხილეა ამ ვითარებაში საჭირო იმისთვის, რომ ჩვენმა მეზობელმა აზერბაიჯანმა გაიგოს, რომ ჩვენ უბრალოდ გვინდა, რომ გაირკვეს სიმართლე და ჩვენი ტერიტორიები ჩვენ შემადგენლობაში იყოს და ამავდროულად ისიც იყოს, ვთქვათ, ნათქვამი, რომ მეგობარია აზერბაიჯანი ჩვენ და ეს არ უნდა იქნას აღქმული იმად, რომ ჩვენ ვიხელთეთ ახლა რაღაც მომენტი და ვცდილობთ, რომ დაუპირისპირდეთ მეზობელს. რა, ილია, მესმის თქვენი შეკითხვის კონტექსტი და კატეგორიულად არ ვეთანხმები ამ კონტექსტს. ჩვენ ახლა ენის მოშლეკით ლაპარაკს ვერ დავიწყე. ჩვენ დღეს დაიდო დოკუმენტი, რაზე ჩვენი მეზობელი და პარტნიორი აზერბაიჯანი. არა, ენის მოშლეკით რატომ სიფრთხილეზე საუბრობთ? სიფრთხილი, ჩვენ მე გეტყვი ეს უბრალოდ ეს დავასრულო. დაიდო დოკუმენტი, რომლის მიხედვითაც ჩანსო ჩვენი მეზობელი და პარტნიორი აზერბაიჯანი უსამართლოდ და უკანონოდ გადაებოდა ჩვენ სულს და გულს დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის საკმაოდ დიდ ნაწილს. მაგრამ ღალატი იყო საქართველოს მხრიდან, ეს იკვეთება. გასაგებია, მაგრამ აღმოაჩინეთ დოკუმენტი, რომელიც დამალული იყო. საქართველომ ჩაიდინა ღალატი და აზერბაიჯანმა ჩვენ პრეტენზიები აზერბაიჯანთან არ უნდა ქონდეს. მაგრამ დღევანდელი ამ დოკუმენტი, რომელიც პროკურატურამ დადო, ამ დოკუმენტით ისი რა იყო? საერთოდ დიამეტრალურად იცვლება სტატუსკო ქართულ-აზერბაიჯანულ ურთიერთობებს. აქამდე აზერბაიჯანი იყო და დღეს რჩება როგორც პარტნიორი და მოკავშირე სტრატეგიული ქვეყანა. როგორც ამ დოკუმენტის შემდეგ ის იზოლებული იქნება, ბანდებული. ძალიან ჭკვიანი კაცია ალიევი და მე დავასრულებული ვარ ამ დოკუმენტების შემდეგ. რაღაცა საქმე წინ წავა. რა თქმა უნდა, დიახ, რა თქმა უნდა, წავა კი არა. აი ახლა დღეიდან უკვე აზერბაიჯანელი მესაზღვრები იქ უკვე უკანონოდ დგანან. თუ ამის მერე აზერბაიჯანი გააგრძელებს კამაც ტერიტორიაზე, მაშინ უკვე სტრატეგიული და მოკავშირე სტატუსი კარგავს აზერბაიჯანი. არა, ადრე უკანონოდ იდგნენ ახლა ეს ხო ფაქტია. არა, ადრე უკანონოდ ვედგენ, ეს არც აზერბაიჯანმა მესაზღვრებმა არ იცოდნენ და ვერ ჩვენ ვერ მოვკიცებდით ამას. მაგრამ ამ დოკუმენტის მერე თუ კიდე დავას გააგრძელებს აზერბაიჯანი, მაშინ უკვე ეს ნიშნავს სამართლების საერთაშორისო სამართლის სცენაზე, რომ მათ ტერიტორიული პრეტენზიები გააჩნიათ საქართველოსთან. ესე იგი, ის კარგავს სტრატეგიული მოკავშირის და პარტნიორის სტატუსს. ამიტომ ამ ვითარებაში აზერბაიჯანისთვის და საქართველოსთვის ყველაფერი რადიკალურად იცვლება. შესაბამისად, არანაირი დროის სამშობლოს დაბრუნება ბაბის შესახებ დოკუმენტის დადება ცუდი არასდროს არ არის. დაგიბრუნდებით აუცილებლად ბატონ დავით ოსეფაშვილს, მინდა დაუსვა შეკითხვა, რომელიც ქართული დასის ლიდერია, ერთ-ერთი პრინციპში პროპორციული სიის მეორე ნომერია და ეს ნიშნავს, რომ მეორე კაცია ამ პარტიაში. ბატონო დავით, ვინაიდან ჩვენ აი ამ საგარეო საქმეებზე საუბრობთ და ვახსენეთ აზერბაიჯანის და სომხეთის კონფლიქტი, აი თქვენ როგორ გესახებათ ამ ვითარებიდან გამოსავალი? მას შემდეგ, რაც რამდენჯერმე დაირღვა შეთანხმება ამ ორ ქვეყანას შორის ცეცხლშეწყვეტის შესახებ და როგორი უნდა იყოს საქართველოს პოზიცია მეზობლების კონფლიქტთან დაკავშირებით? ამ საკითხს მე ვფიქრობ, რომ დამოკიდებულება და პოზიცია ქართული მხარის უნდა იყოს ყველა შემთხვევაში ნეიტრალური. ჩვენ უნდა ვიყოთ სიფრთხილე გამოვიჩინოთ ამ ურთიერთობებში, ვინაიდან ჩვენ ვართ, ჩვენთვის არის სომხეთის და აზერბაიჯანის მეგობარი ქვეყნები არიან, სტრატეგიული პარტნიორები არიან და მანამდის ეს არის დეკლარირებული და გაცხადებული. ჩვენ ყოველთვის ყველა შემთხვევაში ეს ასეც რომ არ იყოს, უნდა ვიყოთ აი ამ პოზიციებზე.
Aj ჩვენ მხედავთ ისევ გარეჯის თემას მინდა დაუბრუნდეთ, რომ ნაციონალური მოძრაობა ბოლო დღეების განმავლობაში ისევ გამუდმებით იძახის, რომ დავით გარეჯის თემა ეს არის რუსული ნარატივი. Აი ყოველთვის ხდება ისე, რომ რაც ქართული ინტერესია, რაც ეროვნული ინტერესია, ამ პარტიების მხრიდან აღიქმება როგორც რუსული, ვიცით რომ საპატრიარქოს პრორუს უწოდებენ, პრეზიდენტს პრორუს უწოდებენ, მთავრობას პრორუს უწოდებენ, პატრიოტთა ალიანსი იქნება ქართულ დასთუ სხვა იმ პარტიებს, რომლებიც ვთქვათ ეროვნულ ღირებულებებზე ამახვილებენ ყურადღებას, პრორუსებად ლანცხავენ, რაცხავენ. Აი ეს რა ნარატივია, ეს რა არის თქვენი აზრით? იცით რა, აქ შეიძლება ასე ითქვას, რომ მაშინ, როდესაც ამ პოლიტიკურ ძალას არ აქვს რეალური პასუხი ამ საკითხებზე და იკვეთება აშკარად დანაშაულის, ასე ვთქვათ, შედეგი აი ამ ფორმით, რა თქმა უნდა, ეს არის ის კლიშე, რომელიც გამოყენებული არის ნაცმოძრაობის და მის ორბიტაზე მყოფ პარტიების მხრიდან ყველა იმ ქართულ, ეროვნულ და სარწმუნოებრივ საკითხებზე. როდესაც არ არსებობს არგუმენტები, მაშინ ყოველთვის დამოკიდებულება არის ერთი. ესე იგი, ეს არის პრორუსული ძალა, ეს არის აი ესეთი იარლიყის დაკიდება და არგუმენტაცია არ არსებობს. სხვათაშორის მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ ეს თემა ახალი არ არის, აგერ ჯონ დიმას ახსენა, 8 წლის წინ იყო ეს საკითხი დაყენებული და უფრო ადრე ეკლესიის მიერ იყო ეს საკითხი დაყენებული. მე მაგალითსაც მოვიყვან, რომ ვინაიდან გამოძიება დაიწყო პროკურატურაში, ეს ის საკითხი არის, რომელსაც ჩვენ უნდა მივესალმოთ, რადგანაც მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ შეიძლება არ გაგვაჩნდეს სრული აბსოლუტური ნდობა სამართალ დამცველი სტრუქტურების მიმართ, ეს ის საკითხია, რომელიც ეროვნული საკითხი არის. მაგრამ აქ მთავარი მომენტი არის ერთი რამ. კი დაიწყო გამოძიება ხელისუფლებამ, მთავრობამ, პროკურატურამ ამ საკითხის, მაგრამ ეს არ უნდა შეჩერდეს, ეს არ უნდა იყოს მხოლოდ წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილი. და გაგიჩნდათ, ეჭვი, რომ შეიძლება ჩაიაროს არჩევნებმა და როგორც სხვა ბევრი საქმე ესეც თაროზე შემოდონ? კი, შესაძლებელია, სავსებით შესაძლებელია. ეს არის ქართული ოცნების და ბოლო 20 წლის განმავლობაში, 30 წლის განმავლობაში ჩვენი ხელისუფლების სტილი, რადგანაც ისინი, როგორც კი ის სიტუაცია და ეტაპი გაივლის, როდესაც მათ პრობლემები აღარ აქვთ და ისინი გადალახავენ იმ ზღვარს, მაშინ მათ ეს საკითხები აღარ აინტერესებს. ამიტომ, თუმცა მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ ეს საქმე ამ შემთხვევაში ეს არ დასრულდება. თუ ხელისუფლება 31 ოქტომბრის მერე ამ საკითხს მიაჩუმათებს, ქართული საზოგადოება არ გაჩერდება. არ გაჩერდება არც ეკლესია. 31 ოქტომბრის შემდეგ ხელისუფლება, ეს კიდევ საკითხავია, იმიტომ რომ ძალიან გაბრაზებულია მთავრობაზე ხალხი და მე მაქვს დიდი მოლოდინი, რომ შესაძლოა ამ არჩევნებზე რაღაც გარდამტეხი სრულება მოხდეს და ხელისუფლება შეიცვალოს. თუმცა ვიტყვი ერთ რამეს, რომ არის საშიშროება იმისა, რომ ნებისმიერი კონფიგურაციის პირობებში, როგორი ხელისუფლებაც არ უნდა მოვიდეს, იქნება კოალიციური თუ სხვა სახის, არის დიდი ცდუნება, რომ აი ეს მიღწეული, გაყიდული თუ როგორც გინდა დავარქვათ ამას, ეს სიტუაცია ყველა ხელისუფლებამ სათავისოდ გამოიყენოს და მიაჩუმათოს, მაგრამ ეს გამორიცხულია. სხვათაშორის გიგა ბოკერიამ თქვა გუშინ ერთ-ერთ ტელევიზიაში, რომ დავით გარეჯის საქმის გაგრძელება არ ექნება, იმიტომ რომ ამას არ დაუშვებს ქართველი ხალხი და საერთაშორისო საზოგადოებაო და კიდევ ერთხელ გამოიმეორა, რომ ეს არის რუსული ნარატივიო. ხალხი, რომელმაც კოდორი და ახალგორი უომრად გადასცა რუსეთს, ხალხი, რომელმაც ყველა სტრატეგიული ობიექტი რუსეთს გადასცა, ქვეყანაში დიქტატურა დაამყარა და ბოლოს გარეჯიც კი გაყიდა, ამბობს, რომ ჩვენ ვართ პროდასავლელები და თქვენ ხართ პრორუსები, ვინც დავით გარეჯის თემაზე საუბრობს. თქვენც იგივე შეკითხვას გისვამთ პრინციპში, რაც ბატონ დავითს. იცი რა არის, ბოკერიას და აი მიშისტების აქტივობა ძალიან აშკარა, ძალიან აშკარად გავს იმ დამნაშავის აქტივობას, რომელიც ცდილობს და თავის ნაკვალევი წაშალოს. სხვა რობო უნდა ახსნა, თუნდაც კიდე ერთხელ უნდა დაუბრუნდა, რა თუნდაც ეს მართლა დარწმუნებით ვიცოდა, აი აღიაროს ხელისუფლება, რომ ეს დოკუმენტი გამოაჩინა, იმიტომ რომ არჩევნები უნდა მოიგოს. სამაგერ ხო კარგი დოკუმენტი, აი რა, ამის გამო შეიძლება კივილ ცივილის და ისტერიკის რა. ან ლოგიკა სად არის? რუსეთი იმდენად ახლობელი და მეგობარია ჩვენი, რომ გვეხმარება დაკარგული ტერიტორიის დაბრუნებაში? ან ეს სხვათაშორის მე არასდროს არ ვეძახ, ესე არც პრორუსულები არიან, ესე არც პროგრამიკული, ესე ასენი არიან თავის გამდიდრებაზე და თავის პირად კომფორტზე
ორიენტირებული ადამიანები მოდი ახლა ადამიანთა ადამიანები ქვიათ მაგრამ პოლიტიკოსები მოდი ასე ვთქვათ რა მაგრამ ესენ ქვეცნობიერად იმდენად დიდ სისულელეს ამბობენ რომ თავისთავად ეწინააღმდეგებიან ანუ გამოდის რომ რუსეთი მუშაობს და ფსბ მუშაობს იმაზე რომ საქართველოს მისცეს დოკუმენტი რომლითაც სენქტკისდება საქართველოს ლოგიკა იკარგება რომ დავით გარეჯელი საქართველოს ტერიტორია შესაბამის არა ლოგიკა არის და მაშინ გამოდის რომ ფსბ ჩვენი მეგობარი და პარტნიორი და მოკავშირე აი ამაზე ასე არის შეერთებული შტატების სპეცსამსახურებას დალონ 1-2 დოკუმენტი რამორო იყოს გალზე და ილორის დაზარტან დაკავშირებით მაშინ და ეგარი აღშენებული ვართ რა მადა რა და იცი რა არის აი რა მინდა გთხოვა თუ შეიძლება ობიე ტელეკომპანია ვიექტივის ჟურნალისტებს გააკეთეთ თუ არ მაქვს ახლა ამის ტექნიკური რესურსი გააკეთეთ კოლაჟი და არა მარტო მიშისტების და ბოკერების ზოგადად საზოგადოება ხო უნდა იცოდეს როგორი პოლიტიკური როგორი ოპოზიციური სპექტრი ხავს ქვეყნის უბედურება ის კი არა ცუდი ხელისუფლება ყავს ცუდი ხელისუფლება ყავს უარესი რო არის ოპოზიცია უმეტეს შემთხვევაში ეს არის ამ ქვეყნის უბედურება 30 წელია ამ ყველა ხელისუფლებებმა და ტყავი გამოსვლა სახელმწიფო მოქალაქე და კავშირი რო ერქვათ ისინი არიან დღესაც მაგრამ მე 90-ობა დაიქოს დღეს ქართული ოცნობა დაიქოს უბრალოდ კოლაჟი ერთად შეკრიო და მათი რეაქცია როგორი არის მოკლე-მოკლეი 20 5 წამიანი კომენტარებით ყველას ერთად როგორი რეაქცია აქვს იმ დოკუმენტის გამოჩენაზე რომელიც მიხედვით კიცდება რომ დავით გარეჯელი საქართველოს ტერიტორიაა აი ეს კარგი იქნება რა ერთმანეთში ალბათ მე და იმასაც კი ერთმანეთში ძალიან ბევრ საკითხში თანხმდებიან ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება ჩვენ ნახეთ ამ პარტიების პროპორციული სიები რომლებიც დაფუძნებულია თითქმის 90 პროცენტით ნაციონალური მოძრაობის ყოფილ სახეებზე, ყოფილ დაფინანსებაზე. კი, აი ამის მომინდა. და ნახეთ ნაციონალური მოძრაობა, რომლის სიაც დაფუძნებულია ქართული ოცნების ყოფილ წევრებზე და ლიდერებზე, გუბასანიკიძე იქნება თუ ბევრი სხვა. თუმცა ეს ტიპები მაგ კიდევ უფრო ადრე მოძრაობაში იყო, კიდევ უფრო ადრე შევარდნაძესთან იყვნენ და ის ვინც არისო ყოველთვის იყო ამ შევარდნაძის სააკაშვილის და მინიმალში სატელეკი. ბატონო დავით, ამ ფონზე, როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ საკმაოდ წარმატებული თანამშრომლობა გამოსდით ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც პრინციპში ორივე იყო ხელისუფლებაში 1-9 წლით, მეორე 8 წლით და მათი გაკეთებული საქმეები, კარგად ვიცით, 31 ოქტომბრის არჩევნებზე რა არჩევანის წინაშე დგება ქართველი ხალხი? მოგახსენებთ, რომ ეხლა ეს საარჩევნო პრინციპი, რაც არის დღეს შემოთავაზებული ამ არჩევნებზე იძლევა იმის საშუალებას, რომ ქართულმა საზოგადოებამ აირჩიოს რეალურად ის რეალური ძალები, ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც არ იყვნენ ხელისუფლებაში, არც ნაციონალური მოძრაობა და არც ქართული ოცნება, არის ისეთი ოპოზიციური პარტიები, რომლებსაც შეუძლიათ ძალიან ბევრი რამ გააკეთონ პარლამენტში ქვეყნის სასიკეთოდ. და ასეთი პარტიები უამრავი არის ბარიერი შესაბამისია, ასე რომ ყოველთვის აქვს მოსახლეობას იმის არჩევანი და შესაძლებელი არის შევცვალოთ ეს მანკიერი წრეზე მოტრიალე პოლიტიკური პარტიები, ეს ხნება კოაბიტირებული ნაცმოძრაობა თუ ქართული ოცნება. ჩვენ შეგვიძლია მეტი ქართული ხმა შევიტანოთ და შევიყვანოთ პარლამენტში გაუსრული და ისეთი პოლიტიკოსებით, რომლებსაც თავიანთი საქმეები დაუმტკიცებიათ ის რაც უკეთებია მთელი ამ წლების განმავლობაში, ამიტომ ეროვნული, კონსერვატიული და სწორ პოზიციებზე მდგარი პოლიტიკოსები ბევრად უნდა იყვნენ წარმოდგენილები ახალ პარლამენტში, ჩემი აზრი ეს არის. კი, გეთანხმებით, მაგრამ ამ პარტიებისთვის ძალიან რთულია არჩევნებში გამარჯვებისთვის გასავლელი გზა იქიდან გამომდინარე, რომ ბევრ მათგანს არ აქვს ფინანსური შესაძლებლობები, ბევრ მათგანს არ იწვევენ საერთო ტელევიზიებში, ან თუ იწვევენ ძალიან იშვიათად. მათი საქმიანობა ყოველთვის ნეგატიურად შუქდება იმ ტელევიზიების მხრიდან, რომლებიც თქვათ არ არიან ეროვნული ღირებულებების მქონე. რატომ აღარ უნდა დაუჭიროთ ქართულ ოცნებას მხარი? ასეთი შეკითხვა მექნება თქვენთან, ბუნებრივია თქვენ გაქვთ თქვენი პარტია, იბრძვით იმისთვის, რომ მნიშვნელოვან შედეგს მიაღწიოთ და ეს მართველი გუნდი არის კონკურენტი თქვენი. აი მე რამდენიმე პუნქტი ჩამოვწერე, მაგალითად, რაც გამახსენდა უცებ, არ აღადგინეს სამართლიანობა, გამოაცხადეს დაუსრულებელი კოჰაბიტაცია, რომელიც რაღაც ახალ ფორმებს იძენს,
Apetke Sartrisi, Ratsutkine Uli, Ochem Twist, Sasamartlo, Daubrunes, Murusizeps, Chinchalazeps, Matiheli Suplevis Periochi, Arma, the Social Reproblem, Bi Mires, Ola Gaumar Klebelis, a Constitution, Rilebebi, Romosats, Opposite Respectriates in Arm de Geboda, Arcepti Archone Bishem de Garches, Rulda, Cartulios Nebis, Ziritadi, Dapirebebi, Es Irada, Chemiazri, Ratsmoklet, Kamasin, that Queen, Tudama, Tebdi Tramesta, Rogoria, Quenipasuham Kitros. It's itra, Zalian di Chamuna Twalia, Ridam Holt, Amis. Miasedis gamu შეიძლება kartuna საზოგადოებამ უარი უთხრას ქართულ ოცნებას და კიდე ბევრი სხვა რამის გამო თუნდაც მაგალითად დავით გარეჯის გამო აი მოდი თქვათ ერთი რამ პირდაპირ დავით გარეჯის მამათა მონასტრის წინამძღვარმა არქიმანდრიტმა კირიონმა სხვებთან ერთად რა თქმა უნდა სასულიერო პირებთან ერთად მას ჰქონდა უკვე ასლები მრუკების რომლებიც წარუდგინა ხელისუფლებას 2014 წელს და ფაქტობრივად Mama Kirion skonda shekhveda mashindel premier ministrtan. Mashin khelisupleba qoda sheubneboda rom gacherdit gvatsalet sakmes vaketeb khels mogvishlito. Da ra sheitsvela, nakhet ra moqda 2015 cels shedga jondi is khdoma rom sadats igebda monatsileobas zaluvanis kulturis tsarmadgenlebi da sagaro sakmete saministro, magram manamde shekhveda igo 2014 cels Premier Minister Gharibashvilitan da es davaleba Gharibashvilma gassa Mindia Janelidzeze ushirobis sabchos divane iqo mashin. Da shemdeg moqta es gapartoebuli shekhvedra, magram ai im shekhvedrazets ais pirovneba titon Batoni Iveri, romelis am komisiashi iqo da ekhla dakavebuli ari, ese igi zalyan khedmaglurat da zalyan tsudat esaubreboda, rogorc tsnobili aris es titon Mama Kirionis sitqvebshi ari, ese igi chvenebashi aris micemuli, ro ese igi damokidebuleba Машину есети иго абсолютно. Ай моди вткват есети рам. Зари гвелодеба да ту შეიძლება შემდეგ დაასრულეთ აზრი. Გამარჯობა, გისმენთ, შეგიძლიათ ისაუბროთ. Გამარჯობათ, მოგესალმებით. გამარჯესალმებით. Როგორც ვიცი, საქართველოში არის 65 პარტიაზე მეტი ესა დარეგისტრირებული. Da tvitoul partias 1% saks tveshi 7000 lari esa da sakhmtsipo byudzhetidan dafinanseba da dinanseps kalbatono sakhmtsipo kholot kvalifitsiul partiebs romlebma tsina archenebze rachedeks miaghtsies da sakh sami sasualeba ro arapris magnisi partiebi iqnen 7000 tveshi dafinansebuli madlobt madloba getakhmebit imashi rom unda iqos ak garkveuli ცვლილებები, თუმცა 67-ვე პარტიას, ვინც არჩევნებში მონაწილეობს, არანაირი დაფინანსება არ აქვს ამ ეტაპზე. Თუ გარკვეულ შედეგს აჩვენებენ არჩევნებში, მერე განისაზღვრება მათი დაფინანსება არ დაფინანსების საკითხი. ბატონმა დავითმა დაასრულოს და შემდეგ უპასუხოთ. ჯობია ალბათ გააკეთოს კომენტარი. ეხლა ისე რა არის, ჩვენ არ გვაქვს დაფინანსება, მაგრამ ესე იგი Problema არ არის მე ვთქვი რომ არის მარტო არა მარტო ის რომ ცუდი ხელისუფლება ყავს ოპოზიციაც ცუდი ყავს თქო ხშირ შემთხვევაში თქო და ელექტორატს ამ ეს არის ქალბატონო თქვი რა მას ხედავთ პრობლემას 7000 ლარს რო იღებს ვიღასა თუ იღებს ჩვენ არ გვაქვს ეს დაფინანსება მაგრამ ეს დაინახე თქვენ პრობლემა ახლა აგებ ლაპარაკობ ნახევარ საათზე მეტია რომ ხალხმა ფული აიღო დავით გარეჯი გაკიდა და ქალი რეკავს და მისდევს რომ ვიღასა 7000 ლარი დაფინანსება აუღია თურმე რა ეს არის ასეთი არაადეკვატურობა ცოტა საზოგადოებამაც უნდა გაითავისოს თავისი წვლილი პასუხისგებლობა როცა ლაპარაკი არის სამშობლოს გაყიდვაზე დარეკა სამშობლოს გაყიდვაზე და ახლა ვიღაცა რომ ძალიან ბევრი პარტია რომელიც ფინანსდება სახელმწიფოსგან იქცევა უსინდისოდ და ისიც ასევე ყიდის ქვეყანას მე ამას ვიზიარებ მაგრამ ეს არ არის ახლა მთავარი პრობლემა თქო რა არ იყო მე მინდა ნელ-ნელა ჩვენ გადავიდეთ წინა საარჩევნოებით არებაზე და კალბატონის მოსაზრებას ამყარებს ის რაც ახლა უნდა გითხრათ ჩვენ გამოვითხოვეთ მონაცემები თუ რამდენს ხარჯავენ პოლიტიკური პარტიები წინა საარჩევნოთ მილიონობით ლარია გადახდილი ბილბორდებში ეს ქართული ოცნება ამას ადასტურებს და ღია დაცხადებს შემდეგ მოდიან ლელო მევახშეების პარტია გიორგი ვაშაძის ეგრეთ წოდებული აღმაშენებელი სტრატეგია აღმაშენებელი ევროპული საქართველოს ნაციონალური მოძრაობა და სხვები რომლებმაც ძალიან დიდი თანხები მილიონები დახარჯეს იმ ბილბორდებზე რომელიც ქალაქში გამოიფინა და რეალურად ამ ხალხს უნდა რომ არჩევნები მოიგონ ბილბორდიდან და ეს ბევრს მე მგონი არაფერს არ ნიშნავს ეს ბილბორდი ჯერ ერთი უნდა ვთქვა რომ ეს ფული ეს მილიონები არის ხაზინის ქურდობით.
ნაშოვი, ხაზინის ქურდობით ნაშოვი და ხალხის ხარჯზე ნაშოვი ფული და ეხლა მას რასაც დახარჯავენ. Თუ ხალხი ამ ხალხს დაუჭერს ისე მყას აი ამ გამძღარ, გაფუებულ, კვაყოფილ სახეებს, არა? მე ამათ კისრიდან ამოიღებენ 100 მილიონს მისდახარჯავს, 200 ამოიღებენ ისევ ხალხის კისრიდან. ხალხში არ დატოვეს ადგილი, სადაც პლაკატი არ არის გაკრული. გეთახმებით. თუმცა წინასაარჩევნო კამპანიის შემადგენელი ნაწილია ბანერიც, პლაკატიც, საარჩევნო რეკლამაც, მაგრამ ზომიერება ხომ არსებობს, ყველაფერი როგორ შეიძლება ღარი ბღატა ქვეყანაში, მართველი პარტია ხარჯობდეს მილიონობით ლარს მხოლოდ პლაკატებში და ბილბორდებში. სავსების გეთახმებით. ზარია ბატონო ჯონდი, კიდევ ერთ მაყურებელს თუ რადიო მსმენელს ვუსმენთ. გამარჯობა, გისმენთ. თქვენ ეთერში ხართ, შეგიძლიათ ისაუბროთ. ალო, ეთერში ვარ. ხო, გამარჯობა ბატონო ილია. გამარჯობა. მე გათხოვთ მარტყოფიდან. მარტყოფიდან ეკავთ. ისტორიული სოფლიდან და ამინდა გითხრათ. მე ვარ მოწმე იმ ფაქტისა, რომ დავით გაიძია ლაბარაკი და ეს რა ქვია, სტუდენტი ვიყავი და წავხევი ბრიგადას დამიყოლეს უპროსტორად, რომ იქ თირებს აბოლოებდნენ, მარტყოფს ეკუთვნოდა ეგ ამბავი და კიდევ უფრო იქით უზარმაზარი დაცემული ვაკე და ხარაიეს რომ ეძახიან. აი იქ მარტყოფს ეკუთვნოდა და შენით იბადნა და რა მოხდა, მართლა გაყიდეს, გამოყიდეს, რეებ იქნეს, მე არ ვიცი, ეგ ერთი. და მეორე, ეს პარლამენტარები არია, პარლამენტარები კი არა, პარტიის წევრები, რომ წამოჩმულან იქ ბარერებზე და გვაჩერებენ თავიანთ საქმე გვაჩვენონ და მე მოგთხოვონ ხმის სამხედრო და ხმის მიცემა. თუ იმდენი ფული გაქვს შედალოსი, რომ მილიონებს რას ხარჯავ იმაში, მიეხმარე გაღარიბებულ, გაღატაკებულ ხალხს, გაგვაუბედურებს და აქეთ გვიჩინიან იქეთან და ნერვებს ოშლიან ამ განსაცოდავებულ გაუბედურებულ ხალხს. რა ხდება არ ვიცი რა ქვეყანაში. ბატონო ილია, მადლობა. საგებია თქვენი აზრი, თუ არ ვწდები, კიდევ ერთი რადიო მსმენელი თუ ტელემაყურებელი იცდის ხაზზე და მივიღოთ ის ეთერში. გამარჯობა, შეგიძლიათ ისაუბროთ. გისმენთ, თქვენ ეთერში ხართ. გამარჯობა, ბატონო ილია. მოგესალმებით. გისმენთ. ბატონო ილია, შესამისნაირი სტუმრები ხართ. მე დიდი სიმპათია მაქვს ბატონო ჯონჯის. მაგრამ ერთი რამე მინდა რა, ჩემი სუბიექტური აზრით, ოდი ხალხო რა, თქვენ ხომ იცით ბატონო ჯონდი, რომ ვინ არის დღეს სამშობლოს და ქვეყნის ერთგული ხალხი? ეს თქვენ იცით, ჩემზე მეტად იცით. სუდად ისმის, იქნებ გაიმეორებ. რა ხო ვიცით? იქნებ გაიმეორებ წინადადება. თქვენ ხომ იცით განაცალო, რომ ვინ არის დღეს სამშობლოსაც და ქვეყნის თავდადებული ხალხი? თუ გინდი ძველი პარტიულები, თუ გინდი ძველი ზვიადის დროინდელი ხალხი, თუ გინდი სარხან მოურავი და ირმაინაშვილი, მოდი და შეიკრიბეთ ერთად. და მე ვიქნები პირველი ჯარისკაცი, მე ვიქნები პირველი სხვა და აი გეტიცები ჯვარს. მე მომკრა პირველ ოქროს, თქვენ მანახეთ ერთმანეთის თავი ერთად. აი ეგ იქნება კარგი, ეს ერთი. მეორე მათქმევია შენგენასწავლე, მეორე ამათ დაწერილია ბატონო ჯონდი, უკვე მე ვიცი რომ დაწერილია ამათ პირველ ადგილზეა ნაციონა ისა ქართული ოცნება, მეორეზე ევროპული საქართველო, მერე ნაციონალები და მერე ალბათ ჩვენ ასე უნდათ. მაგრამ ვაი იმ გაფენებას პირველი ნოემბრისა და ორი ნოემბრისა, აი აქედან უნდა დავიწყებ ბრძოლა. აუცილებელია ბატონო ჯონი, ეს აუცილებელია. მე შენ შემოგეძებ. გასაგებია, მადლობა დიდი, გავიგეთ ყველაფერი. ბატონო ჯონდი, რა რეალობა გველოდება ჩვენ 31 ოქტომბრის შემდეგ? ფაქტია, რომ ხელისუფლება მთელი თავისი ადმინისტრაციული რესურსით, მოსყიდვებით, საჯარო სამსახურის დასაქმებულებით ემზადება იმისთვის, რომ გაიმარჯვოს, მაგრამ რეალური სურათი სულ სხვაა. რეალური სურათი ხელისუფლება არა ქართულ ოცნებას გასამარჯვებელი მონაცემები და პროცენტები და მხარდაჭერა. ეს თქვენზე უკეთესად ის ქართულმა ოცნებამ და სინამდვილეში, ეხლა კი იძახენ 77% ავიღე, მაგრამ სინამდვილეში კულუარულად მიმდინარეობს მონაპარაკება ბოკერიასთან და ვაშაზესთან და ისინი ემზადებიან მათთან კოალიციის გზით შეინარჩუნონ ძალაუფლება. რეალურად პროცესი მიდის იქეთკენ, თუ გამოუვიდათ ეს, ქართული ოცნება ცდილობს ხელისუფლებაში დააბრუნოს ძველი ოდიოზური ფიგურები, რომლებიც ფულის საფასურად გაემიჯნენ სააკაშოს. ბოკერიები თუ კი არ გაემიჯნენ სააკაშოს, თუ რამე იდეოლოგიური განსხვავება, ედა იგივს ლაპარაკობენ. უბრალოდ ფული აიღო, აქ უფრო მეტი ფული იშოვება დღეს და შესაბამისად ბოკერიამ და ამ ჯგუფმა, ამ გირჩებმა და ვაშა ეს ჯგუფები გადმოინაცვლნენ და ეხლა ემზადებიან იმის, რომ გააკეთონ კოალიცია. თუ აი თუ
თუ არ იქნება ქართული საზოგადოების აბსოლუტურად ძალიან აქტიური მობილიზება, თუ აქტიურად არ მოხვალ საარჩევნებზე და არ შემოხაზავთ ან რვიანს, ან 59 ნომერს, ანუ არ გამიყვან ჩვენ ქართულდას და პატრიოტის პარლამენტში, ასე შემთხვევაში ეს ალიანსი შედგება. ამის თანამონაწილეები გინდა არ გინდა ქართული საზოგადოება იქნება. აი ესეთი განწყობა მე რატო გავაპროტესტე პირველი ზარი, როცა ქალბატონი რაღაცა 7000 ლარს იტყვა. მართლაც ძალიან ესეთი უსამართლო კანონი და ბევრი მუქთახორა იღებს ბიუჯეტიდან დაფინანსებას, მაგრამ ეხლა მთავარი არის ის ხალხი, ვინც ქვეყანას ბევრჯერ უღალატა, ვინც ბოლო 30 წელია ცხოვრობს როგორც პარაზიტი, ან სისხლწოს საზოგადოებას და შეხედეთ ერთი რა ბრილიანტები და რა ისინი ასხიათ რო გამოდიან და ბატონი, აი თანამშრომლობაზე იყო საუბარი ბატონის ზარში, თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ თქვენსა და პატრიოტთა ალიანს შორის, როდესაც პარლამენტში იქნებით თქვენც და ალიანსიც ბუნებრივია, მაშინ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან პრინციპულ საკითხებზე ვთქვათ ერთმანეთს მხარი დაუჭიროთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან ბევრი საერთო ხედვა გვაქვს და ამ თემატური თანამშრომლობას წინ არაფერი არ უდგას და არც სტრატეგიულ თანამშრომლობას წინ არაფერი არ უდგას. ეს არის დიალოგის თემა. გარდა პატრიოტთა ალიანსისა და ქართული დასისა, ეხლა ქართულ ოსნების შემადგენლობაშიც მეორე პლანზე არიან, რა არის რამდენიმე ადამიანი, ჩემი და თქვენი საერთო მეგობარი კახაკახიშვილი, არის სოზარი, ისეთი ადამიანები, რომლებიც ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აი ამ ლიბერალიზმის ჭაობში, ჩანხჩვალ ხალხში, რა ქვია, ქვაბში არ ჩახტებიან და ისინიც შეეცდებიან, რომ რაღაცნაირად ქვეყნის ეს რეგრესი შეაჩერონ მაინც. მაგრამ მაქსიმალურად შეავიწროვეს და შეამცირეს პარტიულ სიებში თუ მაჟორიტარულ კანდიდატებში. საერთოდ არ არის. ის ადამიანები, ვინც ნამდვილი ქართული ოცნება იყო. პირველი ოცეული მთლიანად არის ულტრა ლიბერალური ბოკერიიზმი არის პირველ ოცეულში, წარმოიდგინე მეორე ოცეულშიც იგივეა. დინარაძე, კობახიძე და ეს შერწმული გუნდი. საბოლოოდ აქამდე ხო იყო რაღაცა ეკლექტური გაერთიანება, იყო, ყველა ამას ვამბობდით, ხო, ქართული ოცნება და ეს ხშირად ხელისუფლებას ახასიათებს, ხო? Всё, ეს ეკლექტური აღარ არის. ეს არის მკაცრად იდეოლოგიზირებული მიშიზმი. როგორც ამას ახლა ქვია ქართული ოცნება. ხო, ამას ახლა ქვია ქართული ოცნება. მადლობა. ადრე ქვა მიშიზმს მოქალაქეთა კავშირი, მერე ნაციონალური მოძრაობა და ახლა ქვია კეთილი. ჩვენი სატელეფონო ხაზი თავისუფალია 2-388-105-ზე, ან Skype-ით ობიექტივი 2 შეგვიძლია მაყურებელთა და რადიომსმენელთა მიღება პირდაპირ ეთერში. ბატონო დავით, როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია? რამდენად სამართლიანია გარემო? ეძლევა თუ არა თქვენს პარტიას საშუალება, რომ მიიტანოს საზოგადოებამდე ხმა თანაბარ პირობებში, იგივე მოცემულობით, რაც ვთქვათ, ეძლევათ სხვა პოლიტიკურ პარტიებს, რომლებსაც აქვთ დიდი ფული, რომლებსაც აქვთ დიდი დაფინანსება და აქვთ საკუთარი ტელევიზიები. კი ბატონო, დავიწყოთ იქიდან, რომ პარლამენტი გახდა მილიონერების სამჭედლო. ფაქტობრივად ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, ეს არის ის პარტიები, სადაც დიდძალი თანხები არის, ალბათ ასობით მილიონი ლარი აკუმულირებული. ეხლა ისინი ამ თანხას ხარჯავენ, მათ ქვეშ არის ყველა ეს ლიბერალური ტელევიზია და ბევრია ესეთი ტელევიზია, რომელიც ქმნის საზოგადოებრივ აზრს და რომელთა ცდილობენ შევიდნენ პარლამენტში. აი ეხლა მოქმედ პარლამენტში ყავს ჩვენ დაახლოებით 40 მილიონერი, რომელიც შესული არის ფაქტობრივად თავისი ქონების, ძალაუფლების და ფულის დასაცავად. ამიტომ ყველა არა მაინც ხერხეული ადამიანებიც არიან. მაგრამ არ მინდა ეხლა კონკრეტული პიროვნებები დავასახელო, მაგრამ ბუნებრივია ეხლა ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ადამიანი თუ ბიზნესმენია, მას უნდა აუკრძალოთ ცხოვრება ქვეყანაში და პოლიტიკური საქმიანობა. არა, პარლამენტში ყოფნა არ არის საუბარი, ბიზნესმენი აკეთებს ბიზნესი. და ბიზნესმენმა ჩადოს ფული ქართულ პოლიტიკაში, თუ უნდა ჩადოს დააფინანსოს პარტია და ბიუჯეტა ქალბატონი რომ ეკავდა. ბიზნესზე უნდა თქვას უარი და პარალელურად. კი, ამაში შეიძლება. არ უნდა იყოს ბიზნესშიც. საქმე იმაშია, რომ დღევანდელ სიტუაციაში ჩვენ გვაქვს ესეთი ვითარება. ფაქტობრივად პარლამენტი გახდა იმუნიტეტი დიდარი ხალხისათვის და იქ ხალხი შედის, დიდარი ხალხი, არა იმისათვის, რომ კანონშემოქმედებითი საქმიანობით იყვნენ დაკავებულები, ზოგს ერთი სიტყვას არ უთქვამთ 4 წლის განმავლობაში, არამედ თავიანთი ბიზნესის და საქმეების დასაკრიშად, ჟარგონით ვიტყვით. კი, აი მე იმის თქმა მინდოდა, რომ კი არ გულისხმობ მაინც და მაინც პარლამენტარს და პარლამენტარ მილიონერებს და მდიდრებს.
ტიტრებს, არამედ ზოგადად მადევნი იყოს საქართველოში, ყველა გამდიდრდებოდა. ყველა საქმე უფლება. ბიძინა ივანიშვილი მილიარდელი იყო და ხალხმა ივეცით შანსი. მეგობარი მყავს მე ენა რო მოვიმრუდება ზოგადად მდიდარი ადამიანი იმიტომ კი არა ცუდი მდიდარი. რა თქმა უნდა ბევრია. მეტყვა შეარგოს თუ ბელქმოქმედებასაც აკეთებს. ეთახმება პარლამენტი ქარვასლად გადაიქცა. ნეტა არ ვიცოდე რას აკეთებენ. აიღა დავითმა ძალიან კარგად გაიხსენა. ერთი ამ 80 მილიონერიდან ერთხელ მისული მიკროფონდა თუ გინახავთ. აბა რა შევე ჯადოქრობენ? აი თუ რა რა მუსლის მეზღაპრობის რისთვის არიან პარლამენტში? თუ პარლამენტის წევს არ გაგიჩნდება სული 4 წლის განმავლობაში ერთხელ მიკროფონდა მიხვდეთ რამეზე? ამ პროტესტი, ან კარგი, ან ცუდი, ან სისულელი, ან სიჭკვია, ჭკვია ბრუნული აზრი გამოთქვა. რა უნდა იმას პარლამენტში? მე გეტყვით, რა თქვა დავითმა? ეს არის საქმე პარლამენტში, არაფერი ჩვენ ხედავთ ქართული ოცნების იქნება თუ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებს, რომლებიც მთელი 4 წლის განმავლობაში ერთხელ არ გამოჩენილან არც ხალხში და არც პარლამენტის ტრიბუნიდან, მაგრამ ყველა ეს ადამიანი ბიზნესმენი სულაც არ იყო ამის თქმა მინდა. სამაგიეროდ ამათ ყველას კეთილ მოწყობილი აქვს თავისი ცხოვრება. სამაგიეროდ ამიტომაც არის წამალზე ფასები არის 700-800-1250% უფრო ზვირი ვიდრე დანარჩენ სოფლიოში, იმიტომაც არის ზვი ბენზინი 2-ჯერ და 3-ჯერ ზვირი ვიდრე ბაქოში 80 თეთრი ხის აზერბაიჯანში ის ბენზინი, რომელიც მე აქ შემოვაკ იმას რო პრობლემებზე ვისაუბროთ რამდენიმე წამში მაყურებელი თუ რადიომსმენელი მივიღოთ, რომელიც გველოდება. გამარჯობა, შეგიძლიათ ისაუბროთ? შეიძლება? დიახ, დიახ, ეთერში ბრძანდებით, გისმენთ? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე ბეთანხმები იმ ქალბატონს, რომელიც ბიუჯეტიდან ჩვენს ხარჯზე პარტიები ღებულობენ დაუსახურებელ დაფინანსებას. შალუტაშვილმა ჯიპები და ისინი გიყიდეს ზუსტად იმიტომ, რომ პარტია მაქვსო. სიცხვილი არ არის ბოლოსდაბოლოს. მეორეც, სანამ ჩვენ ლუსტრაციის კანონს არ მივიღებთ, ამაზე არც ერთი ძველი და მათი შვილები ახლები რო შემოიყვანეს პარლამენტში კიკინებიანი და ისინი ვითომ თვითონ რაიმე გააკეთეს. ეხლა ჯერ თვითონ ჭამდნენ, ეხლა შვილები მოიყვანეს კარგად საჭმელად, რო კარგად ჭამონ, კარგი სფეროა ესო. სანამ არ გამოვაკლებთ, დღეს მოგვეჯგინება იქ მისი მამა, რომ კუდრებით გამდიდრდა და კუდრების გულსხაბდას ეხლა. კუდრებით გამდიდრებული დღეს ჩვენ. მადლობა, დიდი მადლობა ზარისთვის, გასაგებია თქვენი პოზიცია. თუ არის კიდევ ზარი, მივიღოთ პირდაპირ ეთერში და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით, გისმენთ? გამარჯობა, შეგიძლიათ ისაუბროთ? ტელევიზორს უნდა ჩაუწიოთ ხმა, ეს რადიოული პრობლემა აქვს, თხოვთ ხელახლა დარეკეთ. რას უპასუხებთ ბატონო დავით? მესმის მოქალაქეების გულისხმობა, იგივე გულისხმობა გვაქვს ჩვენს. ჩვენი პარტია არ ფინანსდება სახელმწიფოდან, სახელმწიფოსგან. ბიუჯეტში ჩვენი თანხები არ არის, ჩვენ არ გვაქვს არანაირი დაფინანსება აბსოლუტურად, მაგრამ იმასაც ვიზიარებ, რომ არ შეიძლება დავუშვათ ათეულობით პარტიას ქონდეს არაფრის გამო სახელმწიფოსგან დაფინანსება. საერთოდ გადასახედია ძალიან ბევრი რამე. ცენზი უნდა არსებობდეს ბევრ პარტიებზე, ეს ბუნებრივია, მაგრამ ეხლა ამჟამად ვინც იღებს დაფინანსებას საქართველოს ბიუჯეტიდან, ეს ამ პარტიების რიცხვი არის ძალიან ცოტა. ანუ ასე ვთქვათ, შეიძლება 10-15 პარტია იყოს და არა დაუშვათ 58, როგორც წინა გამოცემა თქვა. ეს 7000 ვთქვათ, რას ახსენებელია მაშინ, როდესაც ათობით მილიონ ლარს იღებს ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქმე. და მაგალითსაც ვიტყვი. და შეწირულობები, რომელიც კითხვის ნიშნებს ბადებს. 7000 ლარი საკმარისი არ არის, რომ ოფისი იქირავოს პარტიამ. ოფისი. წელი წლის განმავლობაში ხეირიანი ოფისი ვერ იქირავს. კი, ოფისი ვერ იქირავს. და რაც შეეხება ქართულ ოცნებას და მის წინამორბედს, ნაცმოძრაობას, ამ პარტიებს და ევროპულ ნაციონალებს, ასე ვთქვათ, 1000 სიპი შეიქმნა. თქვენ წარმოგიდგენიათ, საქართველოში ფუნქციონირებს დღეს 1000 სიპი. ეს არის ის სახელმწიფო ბიუჯეტზე მყოფი ორგანიზაციები, რომელსაც ყავს უამრავი თანამშრომელი, პარტიული აქტივისტი დასაქმებული ქართული ოცნების, რომლებიც იღებენ უამრავ პრეფერენციას და ხელფასებს აქედან. აი ამას მივხედოთ და არა იმ 7000 ლარს, საცოდავ 7000 ლარს, რომელიც ჩვენ ამ შემთხვევაში ქართულდას არ გვაქვს და რომელიც ოფისის ქირაობისთვისაც არ იქნება. ამიტომ მოუწოდებ ჩვენ ამომრჩეველს, რომ მოვიდნენ და ეროვნული ძალები, ვინც თავისი მილიონების დასაცავად არ შედის პარლამენტში, აი ეს ხალხი მოიყვანოს პარლამენტში, ქართული ხმა პარლამენტში. მილიონები არც გაქვთ, თორემ შეიძლება არ ვიცი
ყოფილიყო ალბათ мотиваციაც ეს, მაგრამ არ გაქვთა ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ არ იქნებით ფულზე ორიენტირებული იმ კუთხით, რომ თქვენი ქონება დაიცვათ. ბატონო ჯონდი, წინასაარჩევნო კამპანიაზე გკითხეთ, აღარ გვჩება ბევრი ძრო და ამიტომ უნდა გადავიდეთ უკვე პროგრამაზე, წინასაარჩევნო ვითარებაზე და სხვა დეტალებზე. ისმენთ, როგორ მიმდინარეობს წინასაარჩევნო კამპანია, რა პრობლემები აწუხებს ხალხს, როდესაც ხვდებიან ყველაზე ხშირად რას გეუბნებიან, რომ პირველ რიგში აბსოლუტურად მინდა დაგეთანხმოთ, რომ საარჩევნო კამპანიას ართულებს ის, რომ ცდომა მედია რესურსებზე არის პრაქტიკულად განულებული, თუ არ ჩართვით ტელეკომპანია ობიექტივს. დანარჩენი ტელეკომპანიები, პრომიშისტურიც და პრობიზინისტურიც, მაქსიმუმ შეიძლება 20-მიან სიუჟეტი გაუშვან შვადღით. ისიც სადღაც 59-17 წუთზე და 20 წამის გარ ძალიან ბევრმა მომჩივანმა არც კი იცის საერთოდ რომ მონაწილეობდა. ახლა იქიდან კიდე რამდენი ვიღაცამ ხონდა გადაწყვიტეს მხარდაჭერა რა. ჩვენ გვეძლება ხამის ეთერები არის პრაქტიკულად დახშული ჩვენთვის და რაც შეეხება ამ ახლა ფორმულად ესეთი არხებს საერთოდ 2-3 აი 2 თვის განმავლობაში ისეთი სრულად გასაგები შაბლონური ნიუსიც კი, რომ სადაც მაჟორიტარების წარდგენა სის ათეულს, აიმაზეც იმასაც კი არ აშუქებენ. ხო, და ეს ადამიანები იღებენ ჟურნალისტები და მე არ უშვებ. ამ არხებს აქვთ პრეტენზია იმაზე, რომ რაღაც ლიბერალები არიან, პროდასავლელები არიან, დემოკრატები არიან და პირიქით იქცევიან, ბლოკირებას ახდენენ მიუღებელი აზრით და ეს რა დასავლურობაა? ლიბერალიზმი დღეს არის ფაშიზმი, აი რეიგანმა თქვა 98 წელს. ხო, აი ეს შეერთებულ შტატებში თუ ფაშიზმი გაემარჯოს, ეს ლიბერალიზმი იქნება, ეს იქნება ლიბერალიზმი. ის იქნება ლიბერალიზმი დემოკრატების სახელით. ბატონო ჯონდი, რამდენად მწვავეა სოციალური პრობლემები საქართველოში და როგორია თქვა თქვენი შეთავაზება ამ მომრჩევლის მიმართ ამ კუთხით? სოციალურად, ნუ მოდი ეს ხელისუფლება რომ მოვიდა, მე შემიძლია პირდაპირ ზეპირ შემადგენლობა გითხრათ. 1,000,000 ადამიანი იყო სიღარიბის ზღვარს მიღმა. აქედან 900,000 იღებდა 600,000-მდე იღებდა ამ დახმარებას. ფულა დახმარებას კიდევ ერთი ამდენი იღებდა დახმარ შეღავათებს და ელოდებოდა დახმარებას და დაახლოებით 900,000 კიდე დაწერილი ჰქონდა განცხადება სახელმწიფო უარსებულმა ფარდის და მაცივის და ტელევიზორის გამო. ეხლა კიდე უფრო დამძიმდა სოციალური ფონი, კიდე უფრო დამძიმდა პარადოქსი, მე გინდა გითხრა. აი ეს არის ქართული უცხო გაუმჯობესდაო. ეს არის საპენსიო რეფორმა. იცით რომ პენსია შემცირდა 2012 წლის მერე? რეალურად ფაქტობრივად შემცირდა. $76 იყო, ახლა $70 პენსია. დოლარი და მსყიდველობითი უნარით კიდე უფრო შემცირდა. ანუ ქართული ოცნების პირობებში პენსია არის შემცირებული. თუ დოლარის ერთეულებში გავარჩიე, ჩვენ ხო ეკონომიკა ჩვენი არ გვაქვს, მრეწველობა არ გვაქვს. შესაბამისად, რაც არის დოლარის კურსი, ის არის მისი მსყიდველობითი უნარი, იმიტომ რომ დოლარის კურსი ვარდება, ლარი უფასურდება და ხალხი ძვირდება, იმიტომ რომ ხალხი და პორტოხალიც კი შემოგვაქვს. თელი წლის განმავლობაში, თელი წლის განმავლობაში ჩემთან უბანში ყიფში ზეზებს ხოვრობ, მანდარინი და პორტოხალი ქართული ვერ ვიყიდე. სადღაც უნდა წასულიყავი ახლა მაგრამ და იშოვიდი ქართულს, მაგრამ მაშინ ბენზინში უნდა დაგიხარჯე იმდენი ფუდრო რომ კი ჩვენი ქართული უცხოეთში გადის და ჩვენ შემოგვაქვს თურქეთიდან. სად გადის? სად? არც არის, წარმოებაც არ არის. შემცირდა წარმოება. შემცირდა გეთანხმები. რეალურად, აი როგორ გითხრათ, აი მოდი ერთი მომენტი გავა, აი მინდა ქართული საზოგადოების ყურადღება მივაქცევ ამას. ეკონომთა მთავრობა როგორც კი გაზაფხულზე, როგორც კი ვარდა დაიწყო ეპიდემიის შემთხვევათა რაოდენობა და თითქმის განულდა. 2, 1 შემთხვევა ზოგჯერ 0 შემთხვევაც იყო. არც მეტი არც ნაკლები შეიკრიბნენ და ქართული ეკონომიკის მთავარ მდგენელად და მედროშედ გამოაცხადეს ტურიზმი. როცა ირგვლივ ყველგან ძინვარებდა ეპიდემია, ხო? და გასწნეს საზღვრები აზერბაიჯანი, სომხეთი, თქვია ევროპის გერმანია, იქ სადაც კატასტროფა იყო რეალურად. შედეგს ხედავთ? ჩვენ უკონტროლო ეპიდემია გვაქვს, უკონტროლო და ეს ვეღარ გაკონტროლდება და ფულს ყიდათ ხარჯავენ აფა ახას ვიღაცა ფულს აკეთებს ამ სასტუმროებში მათია და აქედან ფულის მოტეხვა მიმდინარეობს და ეკონომიკა საერთოდ გაანადგურეს. ბევრი ჭკუა უნდა და იმის მიხედვით რომ როცა შენ ხარ წვანე ზონა, შენ გაგ მაგლიანი მიცა აგრარიკო გეორგია რატო ქვია, ჯორჯია რატო ქვია, რას ნიშნავს თარგმანში? ეს არის ჩვენ ვართ აგრარიკოსთა ქვეყანა, მიწათმოქმედთა ქვეყანა. ეს დალოცვილი, თუ შენ არიცოდი,
ჩვენ წარუდგინეთ აი სოფლის მეურნეობის განვითარების კონცეფცია. ამ პროგრამის მიხედვით ჩვენ 1 მილიარდ ლარს ვდებთ როგორც უფასო საბანკო პროდუქტს არასოფლის მეურნეობაში, არამედ კვების მრეწველობაში, რომელიც ქართული სოფლის მეურნეობის პროდუქციას გადაამუშავებს. გასაგებია. ეს ნიშნავს, რომ 500-ზე მეტი სამუშაო ადგილი დაუსაქმებელი ახალგაზრდა დაგჩება. გასაგებია. ესე იქნება 375 ლარიდან 415 ლარამდე. ეს ნიშნავს, რომ და როგორ ვდებ საბანკო პროდუქტად, როგორ ვაქცევ. დღეს აი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი რა, ხედავს არ დამჭამჭე. დღეს ხალხს დაუგროვდა ბანკების მიმართ პრობლემური ვალი ჯამში 1 მილიარდი. თუ ჩვენ 1 მილიარდს ვდებ ბანკ საბანკო სისტემაში, გამოვისყიდით ამ ხალხის ზვალს, ხალხი ხო თავისუფლდება, ან სახკას აღარ გაუკიდან ბანკები. სამაგიეროდ ბანკეს მეორე კიდევ 1 მილიარდი, რადგან 1 მილიარდი პრობლემური ვალია, მეორე დაბლოკილია ევროპა. ანუ ჩვენი ეკონომიკიდან ახლა ამოღებული არის 2 მილიარდი. ამ 2 მილიარდის მიმართვა დღეს სოფლის მეურნეობის დამამზადებელ პროდუქციაში ნიშნავს იმას, რომ ვერ მოემსახოთ მუშახელი დაგვატყდეს, შეიძლება შეიძლება მართლა დაფჭირდეს მეზობელი სახელმწიფოები და მუშახელი შემოყვანა. კი, ეს შეიძლება თორობას გააკეთებია და მავნებლურად გააკეთა. შეიძლება გასაგებია. კოვიდ სასტუმროებზე სადაც ფული კეთდება. კი, ბატონო დავით, ჩვენ ხედავთ, რომ ლარი ყოველდღე უფასურდება, ხედავთ, შემოსავლები მცირდება, გადასახადები იზრდება, უკვე ძალიან გაუჭირდა საზოგადოებას და ეს ჩანს ქუჩაში რომ გაიარო. უკვე ადამიანები სანაგუე ურნებში ცდილობენ მოიპოვონ საკვები ან ის ნივთები, რომლის გაყიდვასაც შეძლებენ და შემდეგ რაღაცას იშოვიან. რა არის აი ამ ვითარებიდან გამოსავალი? თქვენი შეთავაზება რა იქნება? ისე ვუბრუნდები ამ კითხვას. ალბათ შეთავაზება იქნება ასეთი, რომ მოსახლეობამ უნდა ორივე ძალას უთხრას უარი და მოიყვანოს ხელისუფლებაში გაუსრული ეროვნული ძალები, რომლებსაც გააჩნიათ სოციალური მიმართულებით ორიენტირებული ეკონომიკური და ფინანსური პროგრამები, რაც შეცვლის მოსახლეობის აი ამ მდგომარეობას. თუ იქნება ინტერესი ადამიანი, ამ შემთხვევაში ესეთი პარტიები შეძლებენ საკანონმდებლო დონეზე ბევრი რამ შეცვალონ, რაც შეცვლის მდგომარეობას ქვეყანაშიც. თქვენ ძანეთ ძალიან სწორად, რომ წამლები ძალიან ძვირიღირს, საწვავები ძვირიღირს, ამის გადახდა უკვე ხალხს აღარ შეუძლია. არის თუ არა თქვა ეს პუნქტი თქვენს პროგრამაში, რომ აი ამის გამოსწორებისთვის იბრძოლებთ პირველ რიგში? დიახ, რა თქმა უნდა, პარლამენტში ერთი წლის წინ დავარეგისტრეთ საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც გულისხმობს წარმის ფასების რეგულაციას და ფასწარმოქმნის ყველა ეტაპზე ბიჯის დაწესებას. ნუ ვერ გავიტანებ, ხარ გამიჭირეს სხვადასხვა მილიარდ ციკლაურმა და უკვე ერთობლივი პროექტი იყო პარლამენტში, ხმები ვერ მოვაგროვებთ. იმდენად ძლიერი აღმოჩნდა სააფთიაქო ლობი პარლამენტში, რომ ყველა მიმართულებით დაბლოკეს ამ პროექტი. ჩვენც ძლიერები აღმოჩნდა, სხვადასხვა მინდა გითხრა, ვერც ჩააგდეს პროექტი, მაგრამ ვერ ჩვენ ვერ გავიტანეთ. ახლა გეგმოთ ახალ პარლამენტში ამის გატანას, თუ იქნება ქართული საზოგადოების ხარდაჭერა, რაც მეტი 59 ნომერი შემოიხაზება სოფელში, ქალაქში, მთაში, ბარში, ზღვაზე თუ სადაც იქნება და რაც მეტი ხარდაჭერა გვექნება ჩვენ აი ამ პოლიტიკურ ეროვნულ პოლიტიკურ ძალებს, მით უფრო მეტი შანსი არის, რომ ჩვენს პროექტები გავიტანოთ. კეთილი, ვასრულებთ და თითო წუთი მინდა მოგცეთ ბოლო მოწოდება დღევანდელ გადაცემაში და იმ ნიჰილიზმსაც რომ გამოეხმაუროთ, რომელიც საზოგადოების ნაწილში არის, რომ აი საერთოდ არ წავალ არჩევნებზე ბევრი ასე. აი აქედან დავიწყებ. მე მინდა ჩემო მეგობრებო, ძმებო, დებო, რა ვიცი, მამებო და დედებო ყველას გითხრათ, რომ საქართველოს მომავალი აქვს. ეს მომავალი თქვენს ხელშია. არჩევნები ძალიან წააგავს ხნათესვის პერიოდს. რასაც დათესავთ, იმას მოიგით. აი ახლა ამ არჩევნებზე ვისაც დათესავთ, 4 წლის განმავლობაში ის წარმართავს თქვენს ცხოვრებას, თქვენი ოჯახის და თქვენი მომავალი თაობის ცხოვრებას, ამ სახელმწიფოს ცხოვრებას. ამიტომ ყველას მოგიწოდებ, არ დარჩეთ არც ერთი სახლში. მოდით არჩევნებზე მხარი დაგვიჭირეთ ჩვენ, ქართულ დას და შემოხაზეთ ნომერი 59. თუ რომელიმე ქართული დასის ლიდერი წევრი არ მოგწონდა მხარდ ეროვნული განწყობის, მაშინ მაინც მოდით არჩევნებზე და აუცილებლად მხარი დაუჭირეთ პატრიოტ ალიანსს, რომელიც ასევე ეროვნული და პატრიოტული ძალაა. და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა. მინდა გითხრათ ყველას. დღეს უკვე ქართულ პოლიტიკაში ყველაფერი ნათქვამია. თქვენ ხელის გულზე გაქვთ ჩვენი ცხოვრება. ისით ჩემი წარსული
პირადი ცხოვრება, საპარლამენტო ცხოვრება, პოლიტიკური ცხოვრება, ისიც ყველა დანარჩენს. ამიტომ არჩევანი თქვენზეა. რასაც დათესავთ, ვისაც დათესავთ და ვისაც შემოხაზავთ, ის იქნება ბატონ პატრონი თქვენი მომავლის გამკარგველი. ბატონო დავით, მოკლედ რომ ბრძანოთ, თქვენი ნახევარი წუთი უკვე ბატონმა ჯონდიმ გამოიყენა, ამიტომ წამები გვაქვს. კი ბატონო, მე მხოლოდ ერთ სიტყვი, თუ მოსახლეობას უნდა რომ მეტი ქართული ხმა იყოს პარლამენტში, მან უნდა შემოხაზოს 59 ნომერი და ჩვენ შეიძლება ვიხილოთ ბატონი ჯონდი ბაღათურია და თუ შესაძლებლობა იქნება შეიძლება მეც ქართულ პარლამენტში საჩვენ მათ ინტერესებს დავიცავთ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. ქართული დასის ლიდერები ჯონდი ბაღათურია და დავით ოსეფაშვილი იყვნენ ობიექტივის კვირის დღის სტუდიის სტუმრები. მე აქვე მინდა მცირე განცხადება გავაკეთო, რომ ობიექტივი ყველა პარტიას, რომელიც არჩევნებში მონაწილეობს, თავაზობს ეთერს. ძალიან ბევრი შეთავაზება გავაკეთეთ, მაგალითად გუშინ, მაგრამ მიუხედავად ამისა არ თანხდება მართველი პარტია და ეგრეთ წოდებული ოპოზიცია, ნაციონალური მოძრაობა, ევროპული საქართველო, ლელო და ერთ კოალიციაში შემავალი ეს პარტიები მიიღონ მონაწილეობა ობიექტივის გადაცემებში, მაგრამ ძალიან გულიც არ გწყდება ამის გამო. თავარია ჩვენ თავაზობთ მათ. აი რა ვარც ჩამოთვალეთ. რა ხანა, რა ჩალხანა, ყველა ერთად იგივეა. ნომრები აქვს სხვადასხვა. ამიტომ რა განსხვავებაა? გეთანხმებით დებატებზე ხომ საერთოდ საუბარი ზედმეტია, ისე არიან ქართული ოცნების კანდიდატები და არა მარტო ქართული ოცნების, იმეგრეთ წოდებული ოპოზიციისა შეშინებული, რომ საერთოდ დებატების ხსენებაზე ტელეფონს თიშავენ. ყველაზე ჩამწერელი შეკითხვა მაგათვისა, რით განსხვავდებით? აი რო კითხოთ, რით განსხვავდებით? ერთ მიზეს ვერ დაგისახელებ, მით ერთ მარშოვის განსხვავება. მადლობა, დიდი მადლობა, მე ილია ჩაჩიბაია ვარ და გემშვიდობებით დროებით.